საღამო მშვიდობისა ჩემო პატარებო. თქვენ უყურებთ გადაცემას ზღაპარიყო. Ამ გადაცემაში მე თქვენ ჯადოსნურ ზღაპრებს აგიკითხავთ. აბა მოკალათთით ეხლა ტელეეკრანებთან, ან თქვენს კომპიუტერებთან და დავიწყოთ ზღაპარი. დღევანდელი ჩვენი ზღაპარია მელანო და ვირუსი. Შორეულ ტყეში გვირილების მდელოსა და ლოკოკინების ველის იქით ერთი ლამაზი სამეფო იყო სანმელია. Პატარა მელაკუდებით დასახლებული ადგილი. Იქ მუდამ სიმშვიდე იყო. Ყველა თავის საქმეს აკეთებდა. Ქუჩებში სულ ღიღინი ისმოდა და მზეც სულ ანათებდა. Მაგრამ ზოგჯერ ცუდი ამბებიც ხომ ხდება. Ერთხელ სანმელიაში დიდი აურზაური ატყდა. სანმელიას მეფის ქალიშვილი ოქროს კუდიანი მელანო ცუდად გახდა. Ახველებდა, სიცხე ჰქონდა, ყელი ტკიოდა. Მოკლედ ყველამ მოიწყინა. Მელაკუდები მელანოს დედას რჩევას აძლევდნენ. Აბა ცხელი ბულიონი შველისო, აბა ცაცხვის ჩაიო, კომბოსტოს ფოთლებიო, ძმრიანი წინდებიო, ლიმონი და თაფლიო. Მოკლედ არაფერს აკლებდნენ. იმარემარეში ყველაზე განთქმული ექიმი ქალბატონი ამელია მიიწვიეს. Ჩამოჯდა ამელია პაციენტის წინ, გამოკითხა, კარგად გასინჯა, დააკვირდა, დაფიქრდა და დაადგინა, რომ პატარა მელანოს ვირუსი ჰქონდა. ვირუსიო, ეგ რაღა უბედურებაა, შეიცხადა ბებომ. ჩვენს გოგონასთან ვირუს რა უნდა, ალბათ რაღაც შეგეშალაო. Ara, ნამდვილად ვირუსი აქვს. Ასე ნუნერვიულობთ და ამშვიდა ექიმმა ბებო და დაარიგა. Თბილისი თხეები მიიღოს, სიცხის დამწევი მიეცით, საწუწნი აბები და მალე გამოჯამრთელდებაო. დეიდა ექიმო, ვირუსი რა არის? იკითხა შეშინებულმა მელანომ. ვირუსი? ვირუსი ეს ძალიან პატარა ვინმეა. Გაბურძგნული, თმა და უვარცხნელი, ჩვენ მას ვერ ვხედავთ, ისეთი პატარაა. სარკეში რომ იხედება, თავის თავს ვერ ხედავს, ისეთი პატარაა. მარტო ცხოვრება არ შეუძლია და ამიტომ სულ ვიღაცასთან უნდა ყოფნა. ეხლა კი შენ გესტუმრა. არ მინდა ჩემთან რომ იყოს, მის გარეშეც უკეთესად ვარ, ჩაილაპარაკა პატარამ. ჩემო მელანო, რომ იცოდე ეს შენი ვირუსი ძალიან მშიშარაა და იცი რისი ეშინია? სუფთა ხელების, სადაც დაინახავს სუფთა ხელებს, შორს, ძალიან შორს გარბის. ამიტომ დაიმახსოვრე, თამაშის შემდეგ, ჭამის წინ, დილას საღამოს, უნდა დაიბანო ხელები საპნითა და თბილი წყლით. ეს არის პატარა ჯადოსნობა, რომელიც დაგიცავს არასასურველი სტუმრისაგან. მელანო მალე გამოჯამრთელდა, სანმელია ისევ გამხიარულდა. პატარა მელაკუდას მას შემდეგ არასოდეს ავიწყდება ამელია ექიმის დარიგება და თავის მეგობრებსაც ასწავლის. პატარა ჯადოსნობით ვირუს შეებრძოლები, თბილი წყლით და საპნით დაიბანე ხელები. აი ასე დასრულდა ჩვენი ზღაპარი, ჩემო პატარებო. ძილი ნებისა, ნახვამდის.